Parlamentul s-a procedură să gătească comitetul Melene Hoștari astăzi deputatul uplebe musilebe șetvat as mkhari da ugera să gătească în discrezi comitetul strevandel stomaze da gănes stomaze opoziției țar mumadgenle magnișnes rom șaluan atelașuilis gangan schovebit Elene Hoștari as tavad arsur sa parlamentul sa kmienoba da mandat și șetvat as tavadit hostresue Parlamentul s-a procedură să gătească comitetul Melene Hoștari as sa gătească în filuam de șaluan atelașuilis sa deputatul uplebe musilebe șetvat as imșela comitetul miaci რომ ნათელაშვილ სადეპუტატო უფლებამოსილება უნდა შეუწყდეს. Რამოცემულობის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს მეათე მოწვევის პარლამენტი თუ ელენე ხოშტარია შალვა ნათელაშვილს და ბადრი ჯაფარიძეს მანდატები გაუქმდებათ იმის გათვალისწინებით, რომ ოპოზიციურმა პარტიებმა თავის დროზე სიები გაანულეს მათ. ადგილმონაცვლე დეპუტატები ვეღარ ჩაანაცვლებენ, შესაბამისად მეათე მოწვევის პარლამენტში 150 კანონმდებელი ვეღარ იმუშავებს. მისთვის ცნობილი იყო რომ რეგლამენტის მიხედვით, იმიტომ ის ჯერჯერობით პარლამენტის წევრი არის, რომ სხდომა იმართებოდა, ამ სხდომაზე მისი საკითხი უნდა განხილულიყო. Ამიტომ მას, როგორც პარლამენტის წევრს, სრული უფლება ჰქონდა, რომ დასწრებოდა ამ სხდომაზე. წინაკვირას იყოს მისი საჯარო განცხადება, რომ ის მზად არის პარლამენტის საქმიანობაში ჩაერთოს, თუ პარლამენტიდან არ გამომაგდებენოს. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენ საგაზაფხულო სესიაზე მივიღეთ კანონში ცვლილებები, მაშინ თქვით, რომ 1 თებერვლამდე პარტიები უნდა ჩამოყალიბებულიყვნენ, მათ შორის ოპოზიციური პარტიები, აგრძელებენ თუ არა სხვა ბოიკოტს, თუ აგრძელებდნენ, მაშინ შემდგომ დადგებოდა საკითხი დაფინანსების შეწყვეტის. ხო არ თვლით მიზანშეწონილად მართებულად, რომ ეს 22 წლის 1 თებერვალი რაღაცა თარიღად ავიღოთ და მისი პოზიციის დაფიქსირებაც 1 თებერვალამდე როგორ მოხდა, ეს იყოს გამსაზღვრელი საბოლოო გადაწყვეტილების მიღებისთვის. ფორმალისტურად და ავტომატურ რეჟიმში შეწყვეტის საფუძველია ეს ყველაფერი, თუ პარლამენტის წევრს უწევებს დისკრეციას, რომ სხდომაზე მან მიიღოს გადაწყვეტილება. პოლიტიკური გადაწყვეტილებაა საბოლოო ჯამში, მე ვესმის ფორმალისტური მიზეზი არსებობს, მაგრამ თქვენი, აი მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია, როგორ უყურებთ ამ საკითხს შალვა ნათელაშვილთან დაკავშირებით. სამართლებრივად ვიხილავთ იმ საკითხს, რომელიც თავად ბატონმა შალვამ მიიყვანა აქამდე. ის რომ არც ერთ სხდომას ეს ადამიანი ადასწრებია, მათ შორის რა მიზეზის თქვენ დაასახელეთ 1 თებერვლამდე პოლიტიკური პარტიების დაფინანსებასთან დაკავშირებით, არც გაითვალისწინა და იქ მაინც არ მოვიდა არც ერთ სხდომაზე. ანუ გამოდის, რომ სამართლებრივი ნაწილში აბსოლუტურად როგორც ჩანს გვეთანხმებით, მაგრამ პოლიტიკურ ნაწილში თუ კითხვა არსებობს, პოლიტიკურ ნაწილში შემიძლია გითხრათ, რომ არც ამ მიმართულებით არ აქვს ამ ადამიანს რაიმე ტიპის სურვილი, რომ საპარლამენტო საქმიანობა დაიწყოს. ბატონ შალვა ნათელაშვილის ეს დაუსწრებლობა განპირობებული იყო პოლიტიკური ბოიკოტით. თქვენი მონამორჩილიც, ქალბატონი თამარიც, ბატონი ლევანიც დღეს აქ ვართ, პარლამენტში საქმიანობთ და თავდაპირველად ჩვენც ვიყავით ბოიკოტის რეჟიმში, ხომ? სწორი გადაწყვეტილება იქნება საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან, რომ თანასწორ მდგომარეობაში ჩააყენოს შალვა ნათელაშვილი სხვა ოპოზიციონერ წევრების მსგავსად, არ წაერთვას უფლება, რომ შემოვიდეს პარლამენტში. შეიძლება რაღაც გარკვეული პოლიტიკური მოსაზრებები ქონდეს, მაგრამ საპროცედურო საკითხი და წესების კომიტეტის ხდომაზე ვიმყოფებით და თუ კი ვინმეს ამ პარლამენტში აქვს ვალდებულება, რომ დაიცვას პროცედურები, კომიტეტები, კანონმდებლობის ნორმები, პირველ რიგში არის ეს კომიტეტი. ამიტომ რა თქმა უნდა, ახლა მესმის, რომ პარლამენტი პოლიტიკური ორგანოა და ყოველთვის პოლიტიკური კონტექსტი ნებისმიერ გადაწყვეტილებას შეიძლება ახლავდეს თან. მაგრამ ამ კონტექსტიდან ყველაზე უფრო თვინმე უნდა განთავისუფლდეს არის ეს კომიტეტი. იმიტომ რომ ჩვენ ვქმნით გარკვეულ პრეცედენტებს და სამართლებრივად ნებისმიერი ჩვენი გადაწყვეტილება უნდა იყოს სწორი და პროცედურულად გამართული. მიუხედავად იმისა, რომელი პოლიტიკური მხარის და გემოვნების წარმომადგენლები ბრძანდებით, მაინც მოგიწოდებთ იმკითხეთ, რომ ჩვენ როგორც საპროცედურო კომიტეტმა და ამ კომიტეტის წევრებმა ვიხელმძღვანელოთ მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს კონსტიტუციისა და საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის მოთხოვნათა საფუძველზე. იმიტომ მარტივად რომ თქვათ, ჩვენ ვერ წავადგენთ პლენარულ სხდომაზე დასკვნას, რომ საქართველოს კონსტიტუციით და რეგლამენტით გათვალისწინებულია სიტყვასიტყვით ყველა წერტილ მძიმედ
aiz dascuna, romeli dascunas proiecte sahit tehla shemotavazebulia, magram chvenam dascunas ar viqebt imito, rom politikurat migvachniat ro amatu im deputats ragatsa sva, asa tvkat, ehla politikuri mosazrebebi gauchta da amitom arts erti es samartlebrivi fundamentaluri akti kveqnisa da parlamentis mushaobisa ar gavitvalisinot. Mandati ar miuția cartul iotnevis național modrabis an kirchis deputateps. Și să vă misați ce n-ar neri moraluri uple varagvox, vin me ce-am luat toate, ris mi se mașit sulli arce guitania. Și să vă misați reglamentiz la asesorul norme bis momize zeba, sa cartulos parlamentist eurobis mier, cana horțilon, sa cutari uple amosile bis gadamete bai se rut, cu atât armuat gens anti-sa parlamentul sa cmianobas. Constituția uri ceanța, da, reglamentul ceanța, ris mihedut, are arigatuali snebuli isrom, ești parte uli parlamentul de ceamo calebdes, are arigatuali snebuli rob. Țarul mandrilo bitobis principii, dar huli, hozda sa parlamentul siebis, canahlebis, ce se zăbulo bar, condes partiebs, da, bevri rami arare, arca parlamentul boicot, igatuali snebuli araris, parlamentul valdebuli aris, arse buli politicuri reali, bidan gamon dinareț, im gelos, im tot politicuri organuari, garda sa martlebrei organosa, da, amitom unda migos, ez gadat potriba. Gamalobashi, isini tsinal de gihone. Miuhatim isar matim parece a beama sitkhone, shesul ban. Parlament chi kholo akhla ambobeno, parlament chi tu arshevald da ar viknebit. Parlament chi es aris politikuri devno. Ratkmaunda, es aris absurdi, simartle gakhlavt is rom kartul meosom shekhna qvelanairi sakanondeblo piroba imisus rom opozitsias emushava parlament chi. Mati sakitis ganxila moxteba reglamentis shesabamisat da chven ratkmaunda mi vizit amaze, ce să mă mizgăde să facem, dar să ne spunem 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 politicuri nici nu mi-a dat, viața se uscuită. Uplemul se leva, aris, ubralu, dar a seriozului, ki de vertel, reglament ce aris, mi-a dat, baro, arunda, dar nu reglamenti, da unda, iarus, a catulus, parlamentul. Tu arginda, si aruri, da unda, iko, politicul, șataloze, esare, și mi-a dat să-ți poti, da, și tu ești, viți deva, uplemul se leva. Telesa de Telmic o șit reidan, șemot mi-a băit scăba special urma comisia, unda de adginus raharul ze biavon în tebis mum sahure bis procesi, semek magadec otileba mukala kebis ganca de bis apuzol ze miro, șeca se neutram boluram de nimetu iavon în tebi gaurma gebulgade sahade bis tahșir șem tuhevași or quitar sireben. Triura ce modi sa ci urebi centan, da, gada ucui de trot caviar, ot tavidan volum de procesi, am kithuelis mier, am ritualis monacem webis ahie, bidan, kvitris pormire bamde, rogorhte bam, informații zgadfla. Nazarul meu, mohmarul meu, sa ce e heba, ce e nguak, erti categoria mohmarul meu, romeli sa ce e nguak, ce e musulis, sa ci urebi ta amazem im dinare, o starmoi ba, se vezi aulopt, socialul xelev și maciuris ce e nguak, gurze, concretul lucan schadebeps, asele odcuat, asleb, screenshot apps, probleme bis, da, magali dariți cu bis, ai am la prisponze, tu s-a dat țicne bagmo ce niliro, aris gada stoma, aris problema, mohmare bis, atcomoda dau corectiv de ba, electronogis, mohmare bis cuitare. Საქართველოს რთული ეპიდემიოლოგიური ვითარება ნარჩუნდება ვირუსის გავრცელების დადებითობის დღიური მაჩვენებელი 33.18%-ია COVID-ი და უდასტურდა 11.235 მოქალაქის შედარებით შემცირებული მაჩვენებელი პირა დღესთანაა დაკავშირებული, რადგანაც ქვეყნის მასშტაბით ყველაზე ცოტა ტესტი გაკეთდა, გარდაიცვალა 34 პაციენტი. Მიუთითებენ, რომ ჩვეულებრივი ქირურგიული ნიღაბი ომიკრონის შემთხვევაში 60%-ამდეა დაცვის უნარის მქონე ის ნიღაბი, რომელიც უფრო მაღალი კატეგორიის არის, გასაგებია N95 რესპირატორი, KN95 სხვადასხვა სახელი აქვს, იქ დაცვის მაჩვენებელი 85-86%-ია. ამიტომ თუ ჩვენ ნიღაბს ვატარებთ და გვინდა, რომ ნიღბის საშუალებით იყო დაცული, უმჯობესია გამოვიყენოთ ეს ნიღაბი რესპირატორი და ეს ერთის მინდა დავამატო ადრე არსებული შეხედულება, რომ ეს ნიღაბი უნდა გამოცვლილიყო 4-6 საათში, ახლა ესე აღარ არის. შეგვიძლია ეს ნიღაბი ის გამოიყენოთ უფრო ხანგრძლივად, რამდენიმე დღეც, 2-3 დღეც კი შესაძლებელია მისი გამოყენება, თუ მას კარგად იყენებ. Არ არის მექანიკური დაზიანება, არ არის მექანიკური ზემოქმედების გამო, ასე რომ ეს ფილტრი ეფექტურია, უფრო ხანგრძლივი დროის განმავლობაში ვალენდელი დღე იქნება მართლაც გადამწყვეტი და თუ ხალ იქნება ეს ციფრი ნაკლებ ვიდრე 2 თებერვლის, მაშინ ალბათ იქნება ქვეყნისთვის მიმანიშნებელი იმისა, რომ მომდენო დღეების განმავლობაში ინფიცირების მაჩვენებელი სწრაფად შემცირდება. ვაქცინაციის გეგმას, რომელიც იყო მოწოდებული,
Da, ეხლა აი ეს ვაქცინაციის რაოდენობა, როდესაც თქვენ ამბობთ, ეს არის პრაქტიკულად იმის გამოძახილი, რაც გაუქმდა COVID პასპორტი. Ეს იყო ამის რეალური გამოძახილი, დამხოლოდ ამას დაჭირდება კიდე გარკვეული დრო, რომ ადამიანებმა ისევ და ისევ მობრუნდნენ, ასე ვთქვათ, ვაქცინაციისკენ და ჩაიტარონ ეს აცრები. Სწორი მესიჯი უნდა მივიდეს საზოგადოებასთან, რა შეიძლება გამოიწვიოს ამ დაავადებამ, რა გამოსავლები აქვს. Სოფლად ვაქცინაციის კამპანია გრძელდება ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით. Იმუნიზაცია შესაძლებელია სპეციალურად მოწყობილ სივრცეებში. Პროექტის ფარგლებში შეხვედრა გაიმართა მცხეთის მუნიციპალიტეტის სოფელ მუხრანში, სადაც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მოსახლეობას ვაქცინაციის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ინფორმაციაც მიაწოდეს. შეგახსენებთ, რომ მოწყობათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით 50 წელს გადაცილებული ყველა ის მოქალაქე, რომელიც COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინის პირველი დოზით აიცრება ერთჯერადად 200 ლარს, ხოლო ბუსტერის დამატების შემთხვევაში 100 ლარს მიიღებს. ვაქცინაციის პროცესი მეთან ერთად გავესალმებით ასევე მოსახლეობას და კიდევ ერთხელ შევახსენებთ ვაქცინაციის მნიშვნელობა და ასევე სახელმწიფოს მიერ დაწესებული შეღავათები და დანამატები. სასიხარულეა, რომ აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს. ხეთის მუნიციპალიტეტში ვაქცინაციის პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. დადებითი დინამიკა შეიმჩნევა ბოლო ორი კვირის განმავლობაში. ძალიან კარგად მუშაობს პრემიერის ინიციატივა. ჩვენ აქტიურად ხვდებით მოსახლეობას და მოუწოდებთ მათ, რომ მაქსიმალურად ჩაერთონ იმუნიზაციის პროცესში. რუსთავის მერიამ ქალაქის საკრებულოს ბიუჯეტის 7 მილიონი ლარით გაზრდის მოთხოვნით მიმართა. ამის შესახებ რუსთავის მერმა ნინო ლაცაბიძემ დღეს განაცხადა. ბიუჯეტი ავარიული კორპუსების გამაგრება, აღდგენა საბავშვო ბაღების რეაბილიტაციას, სტიქით დაზიანებული შენობების გადახურვას და სოციალურ პროგრამას ითვალისწინებს. ეს საკითხებია, რაც რუსთავის საკრებულო მხვალინდელ სხდომაზე უნდა გადაწყვიტოს. ნინო ლაცაბიძე იმეც გამოთქვამს, რომ ქალაქის საკანონმდებლო ორგანო რუსთავისთვის სასარგებლო გადაწყვეტილებას მიიღებს. რუსთავის ბიუჯეტი იზრდება 7 მილიონი ლარით. ჩვენ უკვე შევიტანეთ საკრებულოში იმ პროექტების ჩამონათვალი, რომლის განხორციელებასაც შევძლებთ. ძირითადი თანხები და მნიშვნელოვანია ის, რომ მიმართულია ავარიული შენობა ნაგებობების გამაგრებაზე, ასევე საბავშვო ბაღების რეაბილიტაციაზე. თითქმის მილიონი ლარით არის გათვალისწინებული ავარიული შენობების გამაგრება. ბავშვების უსაფრთხოებაზე აქცენტი გაკეთებული და ბაღების რეაბილიტაციისთვის თითქმის 2 მილიონ 200 000 ლარზე მეტია გათვალისწინებული. ასევე გათვალისწინებულია სკვერების, გზებისა და სხვადასხვა საზოგადოებრივი დაწესებულებების რეაბილიტაციის თანხები. საოლქო და საუბნო საარჩევნო კომისიების წევრებს ელექტრონული განაცხადის საფუძველზე შეარჩევენ. ცესკომ ახალი პლატფორმა დანერგა, რომელიც მნიშვნელოვნად ამარტივებს პროცედურებს კანდიდატების შერჩევას და საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობას. დღეიდან ამოქმედდება ცესკოს პორტალი, სადაც გამოქვეყნდება ვაკანსიები როგორც საოლქო საარჩევნო კომისიაში, ასევე საუბნო საარჩევნო კომისიაში. ამ კონკურსით დაინტერესებულ ადამიანებს შეუძლიათ თავიანთი მონაცემები CV გამოაგზავნონ ამ ელექტრონული პორტალის მეშვეობით სახლიდან გაუსვლელად. კლიანობაში ის ეხმიანება ზოგად პოლიტიკას სახელმწიფოში მიმდინარე ელექტრონული მართველობის დანერგვასთან დაკავშირებით, ასევე სერვისების განვითარებასთან დაკავშირებით. ბუნებრივი ეს გამარტივებს განცხადების წარდგენას შესაბამის ადმინისტრაციაში, შესაბამის საოლქო საარჩევნო კომისიაში. სალიცენზიო პირობების დარღვევა გამოავლინა მინერალური რესურსების ეროვნულმა სააგენტომ ონის მუნიციპალიტეტში უშუალოდ პრემიერ-მინისტრის დავალებით. შემოწმდა სოფელს ქმერში შეპს ტექნოლოგი 2021-ისა და შეპს ნორთის საქმიანობა. გამოვლენილ დარღვევებზე შედგა შესაბამისი ოქმი, რომელიც ადგილობრივ სასამართლოს გადაეგზავნა. გარდა ამისა, წიაღისეულის უკანონო გამოყენებით დაინტერესებული არიან გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტში. გამოვლენილი დარღვევების გამო შეპს ტექნოლოგი 2021 საქმიანობა შეჩერებული აქვს. ვიყენარი ყალა საბაგირო გზა ტექნიკური რეგლამენტით გათვალისწინებული სამუშაოების გამო დღეიდან 7 თებერვლიდან 1 მარტამდე მგზავრებს ვერ მოემსახურება. თბილისის მერიის ინფორმაციით, აღნიშნულ პერიოდში საბაგირო მოწყობილობების უსაფრთხო ექსპლუატაციის შესახებ ტექნიკური რეგლამენტის თანახმად გზის დაწევი ბაგირი გამოიცვლება და სერვისული სამუშაოები ჩატარდება. სამუშაოებს ხელშეკრულებების პირობების თანახმად იტალიური მწარმოებელი კომპანია ლაიტნერის სპეციალისტები შეასრულებენ. თბილისის სატრანსპორტო კომპანია ბოდიშს გიხდით დისკომფორტის გამო, აღნიშნულია თბილისის მერიის ინფორმაციაში.
Olaf Scholz is gans xade bit Rusetis Ukraina shi shejra shemtkhovashi pasukhi ikneba ertiani da gadamtsvadi agnishnuli shesakheb Germaniis kanslerma Washington Postan intervyushi ganatsxada. Kitkhoze ra setqis Vladimir Putins romeltanat shekhvedra Moskovshi 15 fevralis aris dagegmili. Olaf Scholzma ganatsxada rom Ruseti tavisi samkhedroebit tu sheijreba Ukrainashi ames magali pasis gadakhta moqveba. Asve Germaniis kanslerlis tkmit situatsiis dasastabilurebulad dasavletis kveqnebi molaparakebebs atsarmoeben qola arsebuli arxis gamoqenebit rogoritsa America și Ertebuli state ruse cioris mola pare kebebi. NATO ruseti sabjo e utoda normandiului formati. Olaf Scholz Germania și rusețe energodamuki de bulebi sagit sa cee hoda ganet schaderom. Orietes ormut sta hutit listuis Germania și rulie damuki de pelic nebune brevi airis, quanachiri se de nahtobis import iscan redgan clienet ganahleba de energia zegadawa. Misit mit Germania agar gegmos, momol și bune brevi airis import sta estalien male mohteba Germania și ahladar ceuli canceleri, iruele vizite tim opeba. Washington și s-a dezvoltat prezident Joe Biden în gamartă și hotras. S-a prăjit prezident Emmanuel Macron i-a scăzut pentru Ucraina și omistau idei nesari de blocet în care bismichte va șase de lebeli a Moscou și vizitist în s-a prăjit prezident Mahali balansi șecni s-a uțile globazei s-a obră romelit stait sau Europa s-a hemți pe urs magram. Asta vei găsi în Rusetii smi mart pate uște mi șase de globaz. Emmanuel Macron i-a scăzut de bit Rusetii smi zani go ara Ucraina ara metice se biscar cu va NATO s-a de euro caușirten. Cunde David s-a tăcut Europa Elitme bea xali balansi shetavaze bit romelsats sheudzlia sheinarchunos mati suvereniteti da mshvidoba esunda gaketdes rusetis pativistsemit da am didi khalkhisa da didi eris tanamedrove tramvebis gaazrebit tkva Macronma saprangetis prezidenti 7 fevralis Moskovshi rusetis prezident Vladimir Putin shevteba 8 fevralis ki Ukrainashi gaangzavreba Rusetii შეიძლება რამდენიმე დღეში ან კვირაში შეიჭრას უკრაინაში, მაგრამ მაინც შეუძლია აირჩიოს დიპლომატიური გზამის შესახებ ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩეველმა ჯეიკ სალივანმა განაცხადა თეთრი სახლის მრჩევლის თქმით, თუ ომი დაიწყება ეს უკრაინას უზარმაზარ ადამიანურ საფასურად დაუჯდება, თუმცა ომის დაწყების შემთხვევაში რუსეთს სტრატეგიული საფასურის გადახდა მოუწევს. ჯეიკ სალივანის განცხადებით გასადენი ჩრდილოეთ ნაკადი ორი არის დასავლეთის ბერგეტი და არა ვლადიმერ პუტინის, ხოლო თუ რუსეთი Ucrainași și aici reba gasta din proiecte Agargan Horțial de Bamanam de America și Erte Bustate, Bismut Aurobis, Armomat General Maganet Schadis, Rom, Ruseț, Ucraini, Sazureptan, Sabrțolozalis, Samut Stati, Procente, Haus Mobilise Bule. Eurocam și și Gazi Dahlo, Evitat Gerzuria, Vitre, Ertiț Listini, Orat, Tid, Datur, Toasa, Enepse, Electroenergie, Spaseb, Samișe, Sahab, Eurocam și Sagare, Ocme, Debate, Sam Sahuris, Hanzvanelma, Jozef Borelma, Pirat Blog, Zedatera, Eurocam și Ris, Umaglesit, Armomat Genlist, Kmit Gazi Spasebis, Zerdam, Orietas, Oțertiț List, Bolostis, inflația gazarda. Borulis განცხადებით თუ energeticul pasebi oretas odstaurit să scarmoluba și magali dar ce barat uzrunul ops upro magali inflația e serios luat imokmedeps pandemii și am tocmai genaze. Intime crizis și scamoromul să-ți ჩვენ amjamat ca audio arturul setan e scahta aram colot pasi sakit care mi dimit sode bis usap troi bis sakit hrit țer sporel. Eurocau și rismagal cino sa ne ambopstrom energomomara geba ruset mat arsul și gamoi hene politicul mizne bis tu sporelis განცხადებით რუსეთის სახელმწიფო მფლობელობაში მყოფმა გაზპრომმა უარი თქვა დამატებითი მარაგების გაგზავნაზე ევროპული საცავების ხელახლა შესავსებად, რაც კიდევ უფრო მეტი ნერვიულობის საბაბს ქმნის. კანადის დედაქალაქ ოტავაში COVID-19-თან დაკავშირებული შეზღუდვების მოწინააღმდეგეთა აქციების გამოსაგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა კანადის მერის ჯიმ ვოტსონის განცხადებით. პოლიცია ქალაქში ვითარებას ვეღარ აკონტროლებს და ეს არის ყველაზე სერიოზული საგანგებო ვითარება, რომელიც ქალაქში დღემდე შექმნილა. Საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება კანადის პოლიციას დაეხმარება მიიღოს აღჭურვილობა და დაეხმარება უფრო სწრაფად. Კანადელმა სამართალდამცავებმა 7 ადამიანი დააკავეს. ამჟამად მიმდინარეობს გამოძიება 60 სისხლის სამართლის საქმეზე, ძირითადად ბოროტმოქმედების ქურდობის სიძულვილით მოტივირებული დანაშაულისა და ქონების დაზიანების მოკლებით. კანადის დედაქალაქში და ქვეყნის სხვა ქალაქებში COVID-19-თან დაკავშირებული შეზღუდვების წინააღმდეგ აქციები სატვირთო ავტომობილების მძღოლების ორგანიზებით 29 იანვრიდან დაიწყო. Austriași zoavi ședegat da upulta rițui țhram de gaizar de coane și bolu samtreși azze meti zoavi ceamut va da upulep șoris. Șuedi motchila murea bițaria nad kilobriul heli supleba mosahle oba saft hilepsrom samtris curor depse zoavi kideo mosalodnelie de damsone vleps sift hilis gemouto deps.
Australia თითქმის ორი წლის განმავლობაში პირველად საერთაშორისო მოგზაურობისთვის 21 თებერვლიდან საზღვრებს გახსნის. Australia's Premier Minister Scott Morrison-ის განცხადებით ქვეყანაში შესასვლელად ორჯერ აცრის დამადასტურებელი ცნობა იქნება საჭირო. Აუცრელი ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ სამედიცინო მიზეზი, რომ აცრას ვერ გაიკეთებდნენ, გამონაკლის შემთხვევებს დაექვემდებარებიან და კარანტინს სასტუმროში გაივლიან. Პანდემიის დაწყების შემდეგ ავსტრალიამ ყველაზე მკაცრი სასაზღვრო კონტროლი დააწესა გასული წლის დეკემბრიდან. Zogert, საერთაშორისო სტუდენტს და კვალიფიციურ მიგრანტს ქვეყანაში შესვლის უფლება მისცეს. Პანდემიის დაწყების შემდეგ ავსტრალიაში COVID-19 2.7 მილიონზე მეტ ადამიანს დაუდასტურდა, 4248 კი გარდაიცვალა. Ავსტრალიაში მოსახლეობის 80%-ზე მეტი სრულად არის საცრილი. Ბოლივიაში პანდემიის მიუხედავად კარნავალი მაინც გაიმართა. ლაპასის ქუჩები ხალხით აივსო. Ერთწლიანი პაუზის შემდეგ კარნავალის გამართვა უსაფრთხოების ზომების მაქსიმალურად დაცვით გადაწყდა. Აფეთქება კოლუმბიაში. Პოლიციის განყოფილებასთან მომხდარ აფეთქებაში ეჭვმიტანილი არიან კოლუმბიის რევოლუციური შეიარაღებული ძალების წარმომადგენლები. Დიდი ბრიტანეთი დედოფალ ელიზაბეთის სამეფო ტახტზე ასვლის 70 წლის იუბილის აღსანიშნავად ემზადება პლატინის იუბილის გეგმები დედოფალმა სენდრინგემში პირად მდივანთან ერთად განიხილა.